როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ქართული ოცნება ახლა აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ გაანადგუროს მის მიერვე მიღწეული თითოეული მონოპოვარი, მათ შორის გულისხმობ აი იმ შედეგს, რა შედეგიც ჩვენ ვიხილეთ ევროპარლამენტის რეზოლუციაში. ეხა ეს პროცესი როგორ გაგრძელდება, ეს რეზოლუცია არის პოლიტიკური დოკუმენტი, ამას რა შედეგი მოხვდება, აღსრულდება იქ, თქვათ, ჩანაწერები თუ არ აღსრულდება, ეს არის მეორე სტადია, მეორე ფაზა, მაგრამ თვითონ აი ესეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკურ განაცხადში, როდესაც საუბარია იმ ძიმე შესაძლო განვითარებებზე, მოვლენებისა, რაზეც არის საუბარი, ეს არის თავიდან ბოლომდე პერსონალურად ივანიშვილის და პერსონალურად თითოეული ადამიანის დამსახურება, რომელმაც აი ამ მავნებლობას რუსულ კანონს პირველი მოსმენით დაუჭირა მხარი. აი ამ თითოეულ ადამიანს, აი 93-ნი არიან, ხო, 93 ადამიანს, თუ ჰგონია, რომ ან თქვათ მხოლოდ ივანიშვილის ბრალეულობას ამოეფარებიან, ან რაღაცნაირად ამ პასუხისგებლობას, რომელიც აუცილებლად ინდივიდუალური იქნება, რამენაირად გაექცევიან, ეს არის თითოეული მათგანის პასუხისგებლობა, თითოეული მათგანის პერსონალიზირებული ტვირთი და სიმძიმე. რა თქმა უნდა, ივანიშვილის ხელმძღვანელობით. ვიმეორებ, დღეს რასაც ოცნება აკეთებს, არის ის, რომ ანადგურებს, სრულად ხას უსვამს ყველა იმ მონოპოვარს, რომელიც მათვე მიუღწევიათ, მათ შორის ჩვენთან ერთადაც არც თუ ისე მცირე პერიოდის განმავლობაში. იქნება ეს ევროკავშირთან დაახლოებული ურთიერთობები, 78 მუხლი, რომელიც ზუსტად ოცნების პირობებში გაჩნდა კონსტიტუციაში, რომ ევროპული გზა და ნატოსკენ გზა არის ჩვენი კონსტიტუციური არჩევანი, ვიზა ლიბერალიზაცია, პარტნიორებთან კარგი ურთიერთობები, ყველაფერს, რასაც თავად მიაღწია, ახლა აი ეს სათითაოდ ხას უსვამს. ერთადერთი მიზნით, რომ ნებისმიერ ფასად რამენაირად ძალაუფლება გაიხანგრძლივოს. და თვითონ ზოგადად ტექნიკურად რამენად რეალისტურია ფიზა ლიბერალიზაციის გადახდა თქვენი იურისდიქციით? თეორიულად ყველაფერი შესაძლებელია, მე იმედს ვიტოვებ. როგორც დავანებოთ ცოტა ხანი ჩვენს პოლიტიკოსებას თავი. იმედს ვიტოვებ, როგორც ქვეყნის მოქალაქე, რომ ეს არ მოხდება. თუმცა სამწუხაროდ თეორიულად ყველაფერი არის შესაძლებელი. მით უფრო იმის ფონზე, რომ უფრო და უფრო აგრესიულები ხდებიან და უფრო და უფრო მავნებლები ხდებიან ოცნების სრული შემადგენლობა, ვუსმენდი კახიკალაძის ბრიფინგს. Ну, убралот самарцхვი, ну, არ ვიცი თქვენ ყურეთ თუ არა. Ну, ასეთი სახის დაკარგვა, деградиრება თან იმ ადამიანის მხრიდან, რომელსაც მისი პერსონალური კარიერა და ასე ვთქვათ, მისი სახე შექმნილი აქვს ზუსტად ევროპის დახმარებით და ევროპაში, ესეთი деградиრება იშვიათად მინახავს ცხოვრებაში ყოველ შეფალად. ზუსტად გავიმეორებ, გადავახოთ ჩემს ნათქვამს. ერთი მხრივ რეზოლუცია არის პოლიტიკური დოკუმენტი, მაგრამ იქ წერია ძალიან ბევრი მძიმე პოლიტიკური ჩანაწერია. თითოეული ეს ჩანაწერი თქვენ გონიათ გაქრება ესა? თითოეული ეს ჩანაწერი ჩვენ გვაზიანებს და თითოეულ ამ სიტყვაზე არის 100% ოცნების პასუხისგებლობა. წერტილი. მერე ეს აღსრულდება, როგორ გაგრძელდება, ამას დრო გვიჩვენებს. თეორიულად არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება. არ შეიძლება თეორიულად რამე გამორიცხოთ, მაგრამ თვითონ ეს დოკუმენტი პოლიტიკური განაცხადი ევროპარლამენტის მხრიდან არის ძალიან ძიმე, ადასტურებს სამწუხაროდ კიდევ ერთხელ, რომ დღევანდელი ოცნების პირობებში ეს ქვეყანა ევროპისკენ წინ ვეღარ წავა. ჩაკეტა ფაქტობრივად ოცნების ხელისუფლებამ, პერსონალურად ივანიშვილმა და თითოეულმა ადამიანმა ჩაკეტეს გზა ევროპისკენ. ეს არის გამოსავალი. ვიმეორებ, განსაკუთრებით მინდა მივმართო იმ ადამიანებს, რომლებიც ავიც მაგალითად 2012 წელს ერთად გვიბრძოლია ამდენი ხნის განმავლობაში, მე ოცნების მხარდამჭერები ყოფილართ. თითოეულ ადამიანს, ვისაც საკუთარი შვილის და საკუთარი მომავალი დაკავშირებული აქვს თავისუფალ სამყაროსთან და ევროპასთან და ნატოსთან, ძვირფასობო სამწუხაროდ დღეს ივანიშვილის პირობებში ოცნება ევროპისკენ წინ ვეღარ და აღარ წაგვიყვანს. ჩაკეტეს თავად ეს გზა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული თქვენგანი მიიღებთ იმ ერთადერთ სწორ გადაწყვეტილებას ოქტომბერში, 26 ოქტომბერს, რასაც ქვია კიევრობას და არა რუსეთს. კიდევ ცალკე
სხვა, ნუ ერთ-ერთი და მეორეზეც ჩვენი გუნდის პოზიცია ხშირად გაგვიშხერებია, მაგრამ სიამოვნებით გავიმეორებ. ეხლა ის რომ ნებისმიერი პატიმარი მათ შორის მიხეილ სააკაშვილის უფლებები უნდა იყოს უზრუნველყოფილი, მე მგონი ამაზე ორი აზრი შეუძლებელია არსებობდეს, თუკი ჩვენ გვინდა რომ გქონდეს დემოკრატიული სახელმწიფო, რაც შეეხება მის გათავისუფლების ნაწილს, ამაზე ჩვენი გუნდის პოზიცია უცვლელია. გადავიდეთ დასანქცირების საკითხზე. ხოთიშერის ესეც ისტორიაში პირველად ხდება, როდესაც საქართველოს მოქალაქებს, ანუ აქამდე ხო ნახეთ რამდენიმე ადამიანის დასანქცირება, ესეც პირველად ხდება საქართველოს ისტორიაში. არავის დასანქცირება არ מחარებს, რაც არ უნდა ნეგატიური დამოკიდებულება მქონდეს ამა თუ იმ პირების მიმართ, მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის იმიჯი ზიანდება და თითოეული ჩვენგანი ზიანდებით, თორე ამაზე კი არ დარდოთ. ამიტომ რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამ პოლიტიკურ დოკუმენტს დაველოდოთ და ნახოთ, ნამდვილად გამორიცხული არ არის ამ შედეგების მიღება, მით უფრო ვიმეორებ იმის გათვალისწინებით, რომ ოცნება კიდევ უფრო მეტი მავნებლობით და კიდევ უფრო მეტი აგრესიულობით ებრძვის და უტევს ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, რითაც უფრო გვაახლოებს ჩვენს მტერს, ანუ ოკუპანტ სახელმწიფოს. საერთაშორისო გამჭვირვება საქართველოსა ბევრად უფრო ავტორიტეტულმა და ბევრად უფრო მნიშვნელოვანმა ორგანიზაციებმა, ბევრად უფრო მძაფრი და მკაფიო განცხადებები გააკეთეს ოცნების კორუფციასთან დაკავშირებით. მე გაგახსენებთ, რომ 2023 წლის დასაწყისში ოცნებამ უარი განაცხადა OECD-ის ანტიკორუფციულ ქსელში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ მათ უწევდათ მორიგი რაუნდი მონიტორინგისა, რომელსაც უნდა შემოწმებინა ამ საერთაშორისო ერთ-ერთ ყველაზე დიდი ავტორიტეტის მქონე კორუფციასთან ბრძოლის საკითხებში ორგანიზაციას უნდა შემოწმებინა, მონიტორინგი უნდა განეხორციელებინა საქართველოში ეგრეთ წოდებული ელიტური კორუფციის მიმართულებით. ამისთვის რომ თავი აერიდებინა, ოცნება მთლიანად დატოვა ანტიკორუფციული ქსელი OECD-ის. ამიტომ ეხლა ეს რაღაც კონკრეტული არის სამთავრობო ორგანიზაციის განცხადებაც, რაღაც სიურპრიზი არ არის, ვიმეორე ბევრად უფრო მნიშვნელოვან და ბევრად უფრო ავტორიტეტულ ორგანიზაციებს, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებს ბევრად უფრო მძიმე განცხადებები და შეფასებები აქვთ გაკეთებული. რაც შეეხება რატომ? რა ვიცი, რატომ არ შეგვაქნევინეს კეზარაშვილზე საგამოძიებო კომისია? რატომ არ შეგვაქნევინეს მურუსიძე ჩინჩალაძის კორუფციის ბრალდებით დასანქცირებული მურუსიძე ჩინჩალაძის შესახებ საგამოძიებო კომისია? რატო არ დაიწყო არც ერთი განცხადებაზე, რომელიც ჩვენმა გუნდმა წარადგინა და რომელიც პირდაპირ კორუფციულ სქემებს უკავშირდებოდა პროკურატურაში განცხადება გამოძიება? რატომ? რატომ არ შეგვაქნევინეს ირაკლი ღარიბაშვილის კორუფციულ, ასე ვთქვათ, გამდიდრებაზე საგამოძიებო კომისია? რატომ არის თითოეული საგამოძიებო უწყობა დაქვემდებარებული პარტიულ ვერტიკალში? ეს ყველაფერი რატომ ხდება? ყველაფერს აქვს ერთი მარტივი ჭეშმარიტი პასუხი: ძალაუფლების გახანგრძლივება ნებისმიერ ფასად. მაგრამ ნებისმიერ ფასად ძალაუფლების გახანგრძლივების მცდელობები ამ ქვეყანას უნახავს და თითოეული ესეთი მცდელობა დასრულებულა კრახით. აი ესევე დასრულდება ეს მცდელობაც კრახით. მიხვდე კითხვა. თეორიულად ნამდვილად არაფერს დავიწყოთ იმით რომ ხო, რა თქმა უნდა, რეზოლუცია, ანუ ევროპარლამენტის რეზოლუცია არის პოლიტიკური დოკუმენტი, მას პირდაპირ ეს
ასე ვთქვათ, ეგრევე აღსრულება არ ხდება პოლიტიკური რეზოლუცია. ეხლა თუ ოცნებას გონია, რომ ამხელა რეზოლუციაში ასეთი მძიმე ჩანაწერებით არ ზიანდება საქართველოს ეროვნული ინტერესები, რა თქმა უნდა ძალიან კარგად იციან, უბრალოდ აღარ აინტერესებთ ეს ეროვნული ინტერესები. ეხლა რაც შეეხება პრაქტიკულ ნაწილს, ეს აღსრულდება თუ არ აღსრულდება თეორიულად, რა თქმა უნდა სამწუხაროდ არაფრის გამორიცხვა არ შეიძლება და შესაძლოა, რომ საკმაოდ მძიმე შედეგები დადგეს. ოღონდ პრობლემა იცით რა არის? აი ეს ადამიანია, ეს 83 ადამიანი, რომელმაც მწვანე ღილაკს მიაჭირა ხელი, ივანიშვილი იქნება, კალაძე იქნება, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, კალაძისგან, აი ესეთი განცხადებები ადამიანმა, რომელიც მთელი მისი კარიერა და იმიჯი ფაქტობრივად ევროპაში შეიქმნა ევროპის დახმარებით და დღეს არის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაგინებელი, მოდი ესე ვთქვათ, ბოდიშვილი ტერმინისთვის ეს არის სრული დეგრადირება, ადამიანის სრული ამორალურობა. ამ ადამიანებს თუ გონიათ, რომ გამოუძრებიან ამ პასუხისგებლობას, რომელიც აბსოლუტურად ინდივიდუალურია ეს პასუხისგებლობა, თუ გონიათ, რომ ერთმანეთს ამოეფარებიან, მერე ვიღაცას დაავიწყდება მათი ეს მავნებლობა, ნუ ძალიან ცდებიან, ძალიან. პრაქტიკულად ეს აღსრულდება თუ არა ამას დრო გვიჩვენებს, მე პირადად როგორც საქართველოს მოქალაქე, ვიმედოვნებ, რომ არ აღსრულდება, იმიტომ რომ ისევ ჩვენ დავზარალდებით, თითოეული ჩვენგანი დავზარალდებით, მაგრამ ერთი რაც სალსახაა, უკვე ფაქტია, არის ის, რომ ოცნების, ივანიშვილის ოცნების პირობებში საქართველო ევროპისკენ ნაბიჯს წინ ვეღარ გადადგამს, ვეღარ და აღარ გადადგამს. შესაბამისად, თითოეული ადამიანი, მათ შორის ოცნების დღესაც შესაძლოა მხარს უჭერდეს ოცნებას, ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო, მინდა კიდევ ერთხელ თქვენი მეშვეობით მივმართო. თუ კი ჩვენ გვინდა ძლიერი სახელმწიფო, თავისუფალი სახელმწიფო, შვიდობიანი, სტაბილური სახელმწიფო, ოქტომბრამდე დარჩენილი არის სულ რაღაც 6 თვე, შვიდეთ წყნარად, უნდა ვუთხრათ ევროპას, ძალიან ხმამაღლა, კიდევ ერთხელ კი და რუსეთს უნდა ვუთხრათ არა, შვიდად წყნარად, ისე როგორც ჩვენ შეგვეპერება არჩევნების გზით. ჩვენი გეკმა ოპოზიციის არიცი, ჩვენი. არა, სხვა რამის გამო გითხარი, ოპოზიციის არიცი, ჩემ გულზე გეტყვი. აბა იმას ხო არ იტყვიან, რომ ისულიო. დავიწყოთ ჯერ გამოვეხმაურები ამ შეკრებას თვითონ. ეს შეკრება, რასაც ივანიშვილი 29-ში აწყობს და ოცნება აწყობს, არის საქართველოს მოქალაქეების გახლეჩვის და ერთმანეთთან დაპირისპირების მორიგი მცდელობა. ეს არ არის ამათი გამოგონილი ველოსიპედი, მე გავიხსენებ მაგალითად სააკაშვილმა სტადიონზე ესე ძალით შეკრიბა ადამიანები, რომ რაღაცნაირად ვიღაცისთვის დაემტკიცებინა, რომ სწავლობდება, აქვს თუ ხარდაჭერა აქვს, ანუ ეს არ არის რაღაცა სიახლე. სხვათა შორის აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ახალგაზრდული ის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გამოიყენა ეს ფრაზა და ძალიან მოგვეწონა ჩვენ და მე ხშირად ვიყენებთ ქოცებო თქვენ ნაცებო, მართლაც, ეხლა სიამოვნებით გავიმეორებ ამას, ქოცებო თქვენ მართლა ნაცებო, ძალიან გაღიზიანდა ოცნება აი ამ ჩვენს, ჩვენი ახალგაზრდულის ამ ძალიან მარტივ ჭეშმარიტ ფრაზაზე და მე სიუჟეტები მოგვიწუნეს და სხვათა შორის აქვე არ შემიძლია არ თქვა რუსთავში რამდენიმე დღის წინ რაც მოხდა, როდესაც ნაცებმა და ოცნებამ ერთად ჩემთვის პირადად სასაცილო ეს ჩვენ ბევრჯერ გვინახავს და დასასრულიც ერთი და იგივე არის ხოლმე. ვიმეორებ 29-ში რასაც ივანიშვილი ცდილობს, რაც უნდა უბრალოდ მიზანი არის, რომ ჩვენი საზოგადოება კიდევ უფრო დახრჩოს ადამიანებს ერთმანეთს დააპირისპიროს, როგორც ჩანს თვლის, რომ არჩევნებზე ესე მარტივად გაძვრება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხალხი, მათ შორის ის ხალხი, ვინც 29-ში იძულებული
იძულებულად შეიძლება იგრძნოს თავი 29-ში არ მივიდეს ამ აქციაზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ თითეული კეთილსინდისიერი საჯარო მოხელეს სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და თავარ გადაწყვეტილებას ვთქვათ აჩვენებს მათ შორის ივანიშვილს და ივანიშვილის ოცნებას 26 ოქტომბერს. Кენიცით რომ ჩვენი გუნდი მუდმივად პროცესებში ვიღებთ მონაწილეობას, ახლა კონკრეტული ტაქტიკა როგორი იქნება, ბუნებრივია თქვენ ამას წინასწარ ორ შაბათს და სამ შაბათს აუცილებლად გაგაგებინებთ, მაგრამ იცით რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე რომ ტრიბუნა გამოვიყენოთ, ეს აკაური ტრიბუნა იქნება შეგნით კომიტეტზე თუ ასე შემდეგ. ტაქტიკას ბუნებრივია წინასწარ გაგაგებინოთ. Перекид политикури цала, но как хо. Шалва Папуашвилс, რა თქმა უნდა, რიტორიკულად სამ კითხვას, იმიტომ რომ არ აქვს ამ კითხვაზე პასუხი და ძალიან ღიზიანდებიან, როდესაც ამ კითხვებს უსვამთ, მაგრამ შალვა პაპუაშვილი პერსონალურად იღებს თუ არა პასუხისგებლობას, რომ მათ შორის მისი პერსონალური მონაწილეობით და მისი პერსონალური ძალისხმევით საქართველოს ევროპულ მომავალს ხერგავს. იღებს თუ არა ამ პასუხისგებლობას პერსონალურად შალვა პაპუაშვილი, რომელიც პერსონალურად ხელს უშლის ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანის, რომელთა არჩევანის ისტორიული მიზნის, რომელთანაც ესე ახლოს ხალხო არასოდეს ყოფილვართ, იღებს თუ არა ეს ადამიანი პასუხისგებლობას, რომ საკუთარ ქვეყანას, საკუთარ სამშობლოს ამას უჩერებს და ხელს უშლის. ამაზე იღებს თუ არა შალვა პაპუაშვილი პასუხისგებლობას. რა შეხება თქვენს კითხვაზე, რომ გადავიდე. კი ბატონო, ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტი არის პოლიტიკური. ამ დოკუმენტს გაგრძელება ექნება თუ არ ექნება აღსრულების ნაწილში, ეს გამოჩნდება. მაგრამ თუ შალვა პაპუაშვილი საკუთარ ნამუს თუ საერთოდ შერჩა, იმით ცდილობს დაიმშვიდოს, რომ ნუ ეხლა ამას შედეგი არ ექნება და მე რა მოხდა, ესე არ არის თვითონ შალვა. ეს დოკუმენტი აზიანებს თითოეულ ჩვენგანს, მათ შორის თითოეული თქვენგანის შვილებს. მე უბრალოდ არ მესმის საკუთარ დავანებოთ სხვის შვილები, რომ არაინტერესებს გასაგებია ხედავთ ამას. საკუთარ შვილებს რასეუბნებიან? რა როგორ აუხსნიან მათ მონაწილეობას ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ ქვეყნის ღალატში? როგორ აუხსნიან ამას საკუთარ შვილებს და შვილიშვილებს? აი ამაზე იფიქროს შალვა პაპუაშვილმა. ეს არის აბსოლუტურად თითოეული სიტყვა, რაც წერია რეზოლუციაში, არის ოცნების პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე, თითოეული სიტყვა. ის რომ ეს სიტყვები ჩაიწერა რეზოლუციაში და გატანილი იქნა რეზოლუციაში, ეს არის თავიდან ბოლომდე ოცნების პასუხისმგებლობა, ოცნების ბრალეულობა, დღევანდელი ოცნების. სამწუხაროდ მივედით იმ კონდიციამდე და იმ ასე ვთქვათ ეტაპამდე, რომ ოცნების პირობებში, ოცნების ხელისუფლების ყოფნის პირობებში ჩვენი ქვეყანა ვერცერთ ნაბიჯს წინ ევროპისგან ვეღარ გადადგამს. კი, ორი პუნქტი განსაკუთრებულად საშიშია ამ პროექტში, ალბათ ნახავთ. ხო, ну, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხა ის ჩანაწერები, რომელიც მოხდა, ხო, იქ ბევრი ჩანაწერი იყო. ყველაფერზე შეიძლება ჩვენი შეფასება გქონდეს, ხო? აბსოლუტურად ინდივიდუალური შეფასება, მაგრამ თავარი, უნდა კიდევ ერთხელ გავიმეორე, ეს არის ოცნების პასუხისგებლობა. ხალხო, ხელისუფალი რატოა? თუ არ შეუძლია ამის პრევენცია, იმიტომ რომ ყველა სამურთიერთობა გაიფუჭეს, ყველას ებრძვიან. თუ ეს არ შეუძლიათ ასეთი ჩანაწერების თავიდან არიდება, მაშინ რატო არის ხელისუფლებაში? რომ ფული იშოვოს და კორუფციით გამდიდრებული ოჯახები რაღაცნაირად დაიცვას, ამისთვის არის ხო ხელისუფლებაში ეს გამოდის? რაც ახება LGBT პროპაგანდას, ნუ თქვენ იცით, რომ ჩვენ განხილვებში ვიღებთ მონაწილეობას, მათ შორის აკონსტიტუციო კომისიაში ერთადერთი ოპოზიციური პარტია ვართ, ვინც წარმოდგენილია. ალბათ ადამიანებით თვალს ქიანებში, ну, არ ვიცი. ალბათ თქვენ თითოეულს თქვენი შეფასება გაქვთ, ხომ მე მგინარე
კომიკურ ვითარებაზე, მაგრამ ამ LGBT პროპაგანდის თემა რატო შემოაგდო, რატო გაახსენეთ ბავშვები ახლა ოცნებას? არჩევნების წინ, მეკითხეთ რატო? ბავშვები იქნება ეს, ეკლესია იქნება, რელიგიური რწმენები, ხო, რომელიც ყველაზე სენსიტიური არის თითოეული ადამიანისთვის. რელიგიური ცნობები იქნება ეს, ოჯახური ღირებულებები იქნება, რომელი ოჯახური ღირებულებების დამცველები არიან, გადიხო, ხო, შეხედეთ შეიძლება თითოეულ მომენტს. ეს ყველაფერი გაახსენდა ოცნებას ახლა, იმიტომ რომ მათ შორის მაგალითად ლგბტ პროპაგანდის კანონმდებლობით მათ სურთ, რომ ჩვენი შვილები, ბავშვები, პატარები გამოიყენოს პოლიტიკურ ინსტრუმენტად არჩევნებისთვის. რო აი თავს იტყუებს, რომ აი იქნება ამით 1-2 ხმით მეტი მიიღოს. ეს არის აბსოლუტური ამორალურობა. თუ კი რამე არაქრისტიანულია, ეს არის ბავშვების გამოყენება რაღაც პოლიტიკური აბა რაღაც მატერიალური მიზნებისთვის. პოლიტიკური აი ეხა ცოტა საყოფაცხოვრებო პარალელი მოვიჭრე თქვენ ამიტომ 25% ცოტა საყოფაცხოვრებო პარალელი მოვიყვანო ანუ ოდესაც პირობითად მე და თქვა თქვენ ხო ვართ მეგობრები და ვიღაც მესამე ხო თქვა მაგალითად ცდილობს რომ რაღაც დაგაწერინოთ თუ ჩვენ მეგობრები ვართ და მე კი არ შეურაცხყოფას კი არ გაყინებთ არ მე თქვენ მეგობრებით თქვენ გამითვალისწინებთ მე, მაგრამ ოდესაც შეურაცხყოფას გაყენებთ და ესე ვთქვათ, ტერს გეძახით და გაბრალებთ, რომ თითქოს თქვენ ჩემი ომში ჩართვა გინდათ, მე უბრალოდ ჩემ სიტყვას ფასი არ აქვს. ამიტომ, ოდესაც ვამბობ, რომ ეს ყველაფერი არის ოცნების დამსახურება და პასუხისგებლობა, სააკაშვილი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ მე ეს ჩანაწერი არ მომწონს, სააკაშვილი იქნება. ეს პროპაგანდის კანონი იქნება, ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი იქნება. ეს არის ოცნების პერსონალურად ამ ადამიანების დამსახურება, იმიტომ რომ მათ იქამდე მიიყვანეს საქმე, რომ ერთი მეგობარი აღარ დარჩათ ევროკავშირში, ორბანის გარდა. არა, მიუღებელია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჰუმანიტარული მიზნები აბსოლუტურად მესმის, შესაძლოა ერთ-ერთი ხაზი ნარატივი პროპაგანდისტული, რაცაც ოცნება ატარებს, არის რომ თითქოს ევროკავშირის სახელმწიფოები და დასავლეთი, დასავლეთს ეძახის სააკაშვილის პოლიტპატიმარს და ასე შემდეგ. ეს არის თქუი. კანარი. მაგრამ, როდესაც სააკაშვილზე არის ხოლმე საუბარი, მხოლოდ საუბრობენ ჰუმანიტარულ ჯელში, ის რომ მისი ჯანმრთელობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი, მე მგონი ამაზე თქვენს დამეთანხმებით, რაც არ უნდა მოსაზრება ქონდეს მიქელ სააკაშვილზე, მე და თქვენ, მაგრამ მათ შეეხება გათავისუფლების ნაწილში ამაზე ჩვენი გუნდის პოზიცია იცით. რატო ჩაიწერა? ამაზე აქვს პასუხი ოცნება. რატო ჩაიწერა? რატო მოხდა ის, რომ ელემენტარულად დალაპარაკება არ შეუძლიათ ევროპაში ჩვენი ქვეყნის პარტნიორებთან? რატო არ შეუძლიათ, იცით? იმიტომ რომ ტრებს ეძახიან ფაქტობრივად და ატოლებენ რუსეთს. ეს არის, ეს იწვევს მე ამ ჩანაწერს, სხვა კი არაფერი. მე არ ვიცი ვინ რას ცდილობს. ენამამული სარწმუნოება არის, ენამამული სარწმუნოება და უბრალოდ აი ეს მკრხელობა ეხა რასაც ერთად ცდილობს თავი დაიწვინოს ირაკლი კობახიძე. სხვა შეიძლება ბევრისგან განსხვავებით ირაკლი კობახიძის წესით ილია ჭავჭავაძე წაკითხული უნდა ქონდეს 1-2 რამაც დაუწერია, მაგრამ 1-2 მაინც წაკითხული უნდა ქონდეს. ამიტომ ძალიან კარგად იცის ამ ბიჭმა, რომ ეხა რასაც საუბრობს, არის მკრხელობა და მეტი არაფერი. ილია ჭავჭავაძე რო დღეს ცოცხალი იყოს, მე მგონი ყველა მიხვდებოდით რომ მხარეს იქნებოდა თავისუფალი საქართველოს მხარის ბუნებრივია. ენამამული საწმუნოება, რა თქმა უნდა, არის ენამამული საწმუნოება. მათ შორის ჩემთვის პირადად. ერთი კითხვა შეიძლება მარცხთან მოგონდეს, რომ ამ კანონზე საკუთარი ჩარევა გაიგებდნენ და რეგისტრირება სოციალურ სამყაროში. ეს ნაწილი და ეს ნაწილი და მეორე თემა აქვს საქართველოს ოპოზიციის ერთ-ერთი შეხედულება. რა თქმა უნდა, სამყაროში მასთან რა საქმე გვაქვს? იქნებ ჯერ ისმინდა. ხო და
ხო, ანუ ჩვენ სხვა შეერს ამას თავიდან მე ვამბობთ, რომ მას შემდეგ რაც რეინიცირება მოახდინა ამ კანონის, გაიწოს თქო ამ კანონს რა იქნება და ბოლომდე მიიყვანს და ვუ იქნება, იმიტომ რომ საკმაოდ ჩიხური მდგომარეობა და ამ კანონს აბსოლუტურად გონირულად და სწორად საზოგადოებამ რუსული ტყუილა არ დაარქვა და ოცნებამ ვერაფრით ვერ დაარწმუნა, მიუხედავად აი ამ ერთწლიანი პროპაგანდისა, ვერაფრით ვერ დაარწმუნა საკუთარი საზოგადოება და ახალგაზრდები, რომ ეს კანონი რუსული არ არის, იმიტომ რომ კაც. Раньше вам канонис ахсулებას მეც მაქვს ფოთაშორის მოლოდინიერო რომ შევიდეს ეს კანონი ძალაში დიდი ალბათობით ახსულება გაუჭირდებათ ყოველ შემთხვევაში მე ესეთი მოლოდინი მაქვს და აგერ უთქვამთ კიდევაც რამდენიმე ადამიანს რომ ისინი არაპირებენ რომ საკუთარი თავები საკუთარი ქვეყნის მოწინააღმდეგე აგენტებად და რეგისტრირონ რაც ნუ მეტად რატო რაც შეიძლება სააკაშვილის მე არ შემიძლია ყველაზე კაფიო, ძალიან ნათელი განცხადება ვიხილეთ ჩვენ მიხაილ როთის გუშინ. და მოვიყვან მის სიტყვებს, მიხაილ როთი არ არის რიგითი გერმანელი პოლიტიკოსი, ალბათ იცით ვინ არის და მის სიტყვებს მოვიყვან, რომ ამ ქვეყნის ნათელი ევროპული მომავალი არც სააკაშვილზე გადის და არც ივანიშვილზე. ამაზე კარგად მე მგონი მეც გამიჭირდებოდა ჩამოყალიბება. რა შეიძლება სააკაშვილის მოწოდებას ერთიან სიაზე? რა ვიცი, რა გითხრა თაყა. სერიოზულად მეკითხები? შე რომელ ნომრად წარმოგიდგენია ჩემი თავი მაგათაც სააკაშვილის სიაში? ეგარი ჩემი პასუხი. მადლობა. კაი, ეხლა ცოტა სერიოზულად ვიტყვი, ცოტა სერიოზულად. ანუ მე გავიმეორებ ამ ჩვენი ახალგაზრდული ფრაზას კოცებო თქვენ აცებო. იგივე თქვენ მეორედაც ტრიალდება ნაცებო თქვენ კოცებო. საქმე იმაშია, რომ ეხლა ამ ერთსაც და მეორესაც თავისი რაღაცა სეგმენტი ამომჩავის ყავს და ნუ მომავალში რაღაცა პერიოდის განმავლობაში ალბათ ეყოლება კიდევაც, მაგრამ სააკაშვილიც და ივანიშვილიც არ არიან ის ფიგურები, რომლებსაც ან რესურსი, ან სურვილი, ან ლეგიტიმაცია ჰქონდათ, რომ ეს ქვეყანა წაიყვანონ წინ და იმ ახალგაზრდების მოთხოვნებს უპასუხონ და აუბან მხარი, რომლებიც არამხოლოდ ქუჩაში ვინც არის, იმაცაც არ ვამბობ, ზოგადად ახალგაზრდათაობის ახალგაზრდათაობა ფაქტურად სხვაგან არის და ეს ხალხი ამ ქვეყანას ეკაჩება წარსულში. რატო ეკაჩებიან წარსულში სააკაშვილიც და ივანიშვილიც? იმიტომ რომ მათ რესურსი აღარ აქვთ. ამოწურეს უბრალოდ ეს რესურსი. ამიტომ მე მაგათაც შემოგთავაზებით, რომ სადმე კუნძულზე გადავაცხოვროთ ეს ორი ადამიანი ერთად და